მესამე ქუეითი ბრიგადის სამხედროების ნაწილი ავღანეთიდან სამშობლოში დაბრუნდა. სამხედროებს თავდაცვის მინისტრი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოადგილე საქართველოში, ასევე შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსის პირველი მოადგილე და ეროვნული გვარდიის მეთაური დახვდნენ. ლევან იზორიამ სამშობლოში დაბრუნებულ ქართველ სამხედროებს სიტყვით მიმართა და წარმატებით შესრულებული სამშვიდობო მისიისთვის მადლობა პირადად გადაუხადა. მესამე ქუეითი ბრიგადის 32 ბატალიონი როტაციის წესით მეორე ქუეითი ბრიგადის 23 ბატალიონმა ჩაანაცვლა. 32 ბატალიონის პირადი შემადგენლობა სამშობლოში უახლოეს დღეებში ეტაპობრივად სრულად დაბრუნდება. დაბრუნდა 32 ბატალიონის კიდე ერთი ნაწილი ავღანეთიდან, რომელმაც წარმატების შეასრულეს მისია. თავარია ის, რომ ბატალიონი ჩამოვიდა უთანაკარგოდ და ბატალიონმა წარმატები დაამთავრა ეს მისია. მე მინდა მიულოცო ამ ბატალიონს და მიულოცო მთელი თავდაცვის სამინისტროს კიდე ერთი ბატალიონის წარმატებით დამთავრება მისია. 32 ქვეითი ბატალიონი მისიას ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში ასრულებდა 7 დღის განმავლობაში. ამ ეტაპისთვის ჩამოსულია მეორე ეტაპი პირადი შემადგენლობის, რამოდენიმე ეტაპი დარჩა. მისია შესრულდა წარმატებით და რაც ყველაზე მთავარია, უთანაკარგოდ.